და გავაგრძელოთ საინტერესო ამბებზე საუბარი. 5G ტექნოლოგიის წინააღმდეგ დიდი დეზინფორმაცია აკურთ. ახლა მოგიყვებით, ვინ და რატომ ავრცელებს ყალბ ინფორმაციას COVID-19-სა და 5G-ს შესაძლო კავშირზე. რეალურად ეს არის ტექნოლოგიური განვითარების კიდევ ერთი ახალი ეტაპი თავისი მახასიათებლებიდან გამომდინარე, თუმცა ტექნოლოგიურ განვითარებასთან ერთად ჩვენ ვისმენთ და ვკითხულობთ არაერთ მითს და დეზინფორმაციას 5G-სა და კორონავირუსის შესაძლო კავშირზე. თამარ მერაბიშვილი გაწვით, როგორ და რა მიზანს ემსახურება ყალბი ამბების გავრცელება და რა არის 5G, რომლითაც სარგებლობას საქართველოში, როგორც გვეუბნებიან, წლის ბოლოდან სავარაუდოდ უკვე შევძლებთ. ფერი 1973 წელს დაიწყო. კომპანია Motorola-ს თანამშრომელმა მარტინ კუპერმა მობილური ტელეფონის შექმნა და პირველი ზარიც განახორციელა. პირველი ფიჭური მობილური ტელეფონი, რომლის გარეშეც ყველა ჩვენგანი ცხოვრება დღეს წარმოუდგენელია. Personal handheld portable cell phone. რამდენიმე წელიწადში მეორე თაობის მობილური ტელეფონის საშუალებით უკვე მოკლე ტექსტურ შეტყობინებებს აგზავნიან. წარმოუდგენლად მოკლე დროში ევოლუციის შემდეგი ეტაპი მესამე თაობის, იგივე 3G მობილური ინტერნეტია. მომხმარებლებს სხვადასხვა მონაცემებზე წვდომა და მათი გადაცემა შეუძლიათ. წინამორბედზე გაცილებით სწრაფია 4G, რომლის სიჩქარეც წამში დაახლოებით 45 მეგაბაიტია. და ახლა უკვე მეხუთე თაობის მობილური ინტერნეტი, ტექნოლოგიური განვითარების კიდევ ერთი მწვერვალი 5G, რომელიც მისი მახასიათებლებიდან გამომდინარე უალტერნატივოა. დაახლოებით 3-4 მილიწამზე არის ლაპარაკი, როდესაც ქსელში ერთი დამაბოლოებელი მოწყობილობები და მეორესთან ხდება კავშირი. რას უწყობს ახლა ეს თავს? ეს არ არის ელექტრონული ვაჭრობა, ის რაც დღეს ისედაც გვაქვს და შეიძლება ვთქვათ, რომ ისედაც გვაქვს და რად გვინდა, ხო? ეს არის ბევრად უფრო რთული მომსახურებები. ეს არის ბევრად უფრო რთული სფეროები. 5G ტექნოლოგიას სიჩქარისა და სიმძლავრის პროპორციულად შეუძლია ერთ პატარა სივრცეში არსებული ათასობით მოწყობილობა ერთდროულად ამუშაოს. ის რაც დღეს დაუჯერებლად მიგვაჩნია, ხვალ უკვე ჩვენი განუღრელი ნაწილი გახდება. მაგალითად, 100ჯერ უფრო სწრაფად და მხოლოდ ერთ წუთში შეგვიძლია გადმოუწეროთ და ვუყუროთ მაღალი ხარისხის ფილმებს. თუმცა ეს ყველაფერი არ არის. ახალი თაობის კავშირი ხელშეუწყობს სახელმწიფო სერვისების განვითარებას და ინოვაციური მომსახურებების დანერგვას. ნებისმიერი სფერო დამოკიდებული იქნება 5G ტექნოლოგიაზე და 5G ინტერნეტზე, ალბათ მაგალითად ელექტრონული ჯანდაცვა და დისტანციური ჯანდაცვა. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ კონდეს თითოეულ მოყვარებელთან იმის საშუალება ჯანდაცვის ორგანიზაციებს მაღაზიაში გააკონტროლოს მათი სიცხე, მათი წნევა და მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა. ამ უწურავად შეიძლება ჩვენ ვისაუბროთ ამ სერვისებზე, რომელიც დამოკიდებულია 5G-ზე და თუ ჩვენ ვამბობთ, რომ 5G არ გვინდა დღეს, ვისაუბროთ ჩვენ ამოდ განვითარებაზე უას. 5G და ელექტრონული ჯანდაცვა ტექნოლოგიურად მაღალ განვითარებულ ქვეყნებში უკვე ხელმისაწვდომია. დიდ ბრიტანეთში ეგრეთ წოდებული ჭკვიანი სასწრაფო დახმარებები იკვლევს, როგორ შეიძლება პაციენტების მკურნალობა გადაუდებელი დახმარებისას. სამედიცინო ფაკულტეტის სტუდენტები კი ქირურგიულ პრაქტიკას ვირტუალურად გადიან. ფარმაცევტები ამოწმებენ, მიიღო თუ არა პაციენტმა ექიმის მიერ დანიშნული მედიკამენტები. იმ გადაწყვეტილების და იმ გაგებით, როგორც ჩვენ ვიცით მობილური დღეს, რომ აი მობილური კავშირი არის, 5G არის ბევრად უფრო მეტი. ეს არის მოწყობილობებს შორის კავშირი, რომელიც ბევრად უფრო მეტ ავტომატიზაციის საშუალებას მისცემს. რა არის ხო ეს? დღეს უკვე ნახეთ, რომ დისტანციური განათლება რამდენად მნიშვნელოვანია, ჩვენმა ინტერნეტ რესურსებთან რამდენად მნიშვნელოვანია, ხო? ეს ხელშეუწყობს ეკონომიკურ განვითარებას ქვეყნისთვის. ისევე როგორც ცოდნის ბაზის უფრო გაძლიერებას და დაგროვას, რაც ძალიან გვეჭირს დღეისათვის. ეს ჭკვიანი შუქნიშნებია. ალგორითმი ისეა მოწყობილი, რომ თავად განსაზღვრავს როდის რომელი მანიშნებელი აინთოს, რომ არ შეიქმნას საცობი.
უფრო მეტიც, 5G-ის საშუალებით ვიდეო სენსორები ზუსტად განსაზღვრავენ მიწის რომელი ფართობის საჭიროებს პესტიციდებს. ქვეყანაში ახალი თაობის ტექნოლოგიების დანერგვას განსაკუთრებით ელოდებიან მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლები. ბევრ ტექნოლოგიო კომპანიას გაუჩნდება ნამდვილად შანსი, რომ რაღაც ახალი მოიფიქროს, ახალი მოიგონოს. და მეცაც ვიტყვი, ტექნოლოგიური კომპანიის უპირატესობა განსხვავებით სხვა ბიზნესებისგან არის ის, რომ ის არ არის შეზღუდული გეოგრაფიული არეალი. ახალი ტალღა გამოიწვევს ახალ საჭიროებებს, შესაბამისად ეს შეიძლება იყოს სამატებითი ბიზნესის მომცემი იმისთვის, რომ არა მხოლოდ ის ტექნოლოგიები ვაკეთოთ, რომლებიც წლების წინ სხვებმა შექმნეს და მერე ჩვენ წარმოვიდგინეთ საქართველოში, არამედ გავდეთ პიონერები. მომხმარებლები მაღალი თაობის მობილური ინტერნეტის სარგებლობას საქართველოში წლის ბოლომდე შეძლებენ. მეხუთე თაობის ინტერნეტის დასანერგად კომისიამ მასშტაბური სამუშაო უკვე ჩაატარა. უახლოეს მომავალში კი 5G ქსელისა და მომსახურებისთვის საჭირო სიხშირული სპექტრის გასაცემად აუქციონი ჩატარდება, რომლის ფარგლებშიც კომისია კომპანიებისთვის გარკვეული ვალდებულებების ნუსხას განსაზღვრავს. საკომუნიკაციო კომპანიები კი 5G ტექნოლოგიებისთვის საჭირო ინფრასტრუქტურას გამართავენ. ტექნოლოგიების განვითარებას მუდამ ახლავს შიში. ასე იყო მაშინაც, როცა 3G დაინერგა. ვრცელდებოდა ინფორმაცია თითქოს კავშირგაბმულობის ქსელი, სიმსივნესა და უშვილობას იწვევს. თუმცა 5G-სა და კორონავირუსის პირდაპირ კავშირზე ფეიკ ნიუსებმა და კონსპირაციულმა თეორიებმა ყველა რეკორდი მოხსნა. მაქსიმალურად გავცელეთ ინფორმაცია და ხოცი ფრინველებზე, ანუ შედეგებზე იმისა, თუ რა შეუძლია ანტენებს. ყველას ანახეთ. ქართველები ვირუსით ვერ დაგხოცეს და ახლა 5G-ით აპირებენ მისი შესრულებას. ხომ არ იცით მართალია? ამბობენ, რომ ვისაც იენი ესმის, უკვე მოხვა ზემოქმედების ქვეშ და ვისაც ლორელ ჯერ არაო. ლორელ. მე ლორელ მესმის. ამ გზით ამოწმებენ, ვისზე იმოქმედა უკვე 5G-მ და ვისზე ჯერ ვერა, რათა შემდეგ გაზარდონ სიმწავე. უფრო მეტი დამაჯერებლობისთვის ცალდება ფოტო და ვიდეო მასალებიც, სადაც თითქოს 5G ანძები ქვეყნის სხვადასხვა რეგიონშია განთავსებული და ფრინველებიც კი დახოცა. არადა რთული გადასამოწმებელი სულაც არაა ის, რომ საქართველოში 5G ქსელის დამონტაჟება ჯერ არც დაწყებულა. სიმართლე კი ის არის, რომ 5G ადამიანის ჯანმრთელობაზე არავითარ ზეგავლენას არ ახდენს და ეს არაერთი საერთაშორისო კვლევით დასტურდება. ახლა ტექნოლოგიების და მედიცინის სპეციალისტებს ერთდროულად უწევთ იმის მტკიცება, რომ ეს აბსურდია. ძვირფასო მეგობრებო, საქართველოს მოსახლეობა ნუგეშინია და არ ვრცელდება კორონავირუსული ინფექცია ანძებით დამკვირვებლად. კორონავირუსული ინფექცია ვრცელდება ადამიანიდან ადამიანზე, ისიც ახლო კონტაქტის გზით. კონსპირაციული თეორიები კორონავირუსისა და 5G-ის კავშირის შესახებ საქართველოსამდე ჯერ ჰოლანდიაში, შემდეგ კი დიდ ბრიტანეთშიც იყო. თანაც იმდენად, რომ ადამიანებმა რამდენიმე ქალაქში გადამცემ ანძებს ხანძარი გაუჩინეს. სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ კაფიოთ თქვა, რომ რადიოსიხშირული ველები და 5G ტექნოლოგია ადამიანის ჯანმრთელობაზე მავნე ზეგავლენას არ ახდენს. ელეკომუნიკაციების სპეციალისტები მიზან მიმართულ დეზინფორმაციის გავრცელებაში რუსულ კვალს ხედავენ. ნიუ-იორკში ამის შესახებ საკმაოდ საინტერესო სტატია, რომ 5G კამპანია და მისი დაკავშირება კორონავირუსთან და ჩვენი იმუნური სისტემასთან უკავშირდებოდეს ანტიდასავლო ამბინობულ ნარატივს. მითებს ბრიტანეთის კომუნიკაციების მარეგულირებელი სააგენტოც გამოეხმაურა და კავშირი კორონავირუსთან და ახალი თაობის ინტერნეტთან ცალსახად გამორიცხა. YouTube-მა კი ყველა ვიდეორგოლი დაბლოკა, რომელიც ვირუსსა და სატელეფონო ანძების კავშირის შესახებ ყალბ თეორიებს აფცელებდა. YouTube-ის მსგავსად ეგრეთ წოდებული აგრესიული ნაბიჯები გადადგეს Facebook-მა და Twitter-მაც. სოციალურ ქსელებში იშლება ყველა ყალბი ინფორმაცია. თუმცა თავარი ის არის, რომ ფეიკ ნიუზები ვერაფერხებს განვითარებასა და ახალ ტექნოლოგიებს. 5G მალე საქართველოშიც დაინერგება და ჩვენი ცხოვრების განუყრელი ნაწილი გახდება.